ამებს თუ დასწრები ხაკმ ცეთაში. არასოდეს. და რატომ? არ გქონიათ ინტერესი. არ გქონიათ ინტერესი თუ რეპორტაჟს ვაკეთებ. ფორმაცია არანაირად არ გქონია. არ გქონია. თუ გქონიათ რომ არ შეიძლება რომ მოსახლეობა დაესწროს, ანუ რატომ არ შეიძლება? და რამე შედეგიანი იყო თქვენი წინადადება წამოაყენეთ თუ? ახლა ვიღაც რაღაცებიც მაგრამ სამძლავრის საფერეა გასაგებია ის კიდე ქალაქის მერიაში. ძალიან ხო დროებს აი ერთერთის ბახში მგონია ჩემი თავი ახლა ეს რაც გაკეთდა. ნადეკვავიდან მოყოლებული, აი სამბავშო ბაღი, ხიდზე გადადგები, სულაფინ მაგადაიყო ისეთი ხაიქელი გაუკეთე და აქედან მოყოლებული მეორე რაღაცები გაკეთდა ძალიან. ძალიან სასიამოვნო, ძევანი მიფელი, ალბათ. მადლობა. არა, რატომ არ ქონიათ ინტერესი თუ გონიათ? საზოგადოებრივად არ შეულა. საკრებულოს ხდომებს თუ დასწრები ხართ მცხეთაში? რატომ არ ქონიათ ინტერესი? ინტერესი კი არა, ჩვენ ახლა უნდა გავუსვათ საკრებულოს. ანუ თქვა თქვენი წინადადებები რომ შეესთავაზოთ ან თქვენი პრობლემები რა. სულ იმას რა ცდილობენ ჩვენზე ნაზრებზე იმ სჯელონ. არა, უბრალოდ თუ დასწრებ. აი ეს კაცი დაიყანე გვერდზე დაგის. დაისაუბრე მიდი ახალგაზრდა. არ მაინტერესებს. მომავალი წვარი ჭამის დეპუტატია. არ დასწრებ. და არ ქონიათ ინტერესი თუ გონიათ რომ არ გაქვთ უფლება რომ დაესწროთ? არ გაქვთ. გამარჯობა. საკრებულოს ხდომას თუ დასწრები ხართ ოდესმე? ცხეთაში. აქაური არ ვარ, ცხეთაში არ ასვლს. არა. ინციდენტი, ნუ, უფლება გიეცეს, ეგია და გასულია, მაგრამ მე არ ცხეთში. მე ხართ უბრალოდ რომ მითხრათ. არა? არ ქონიათ ინტერესი? არასოდეს. გამარჯობა. საკრებულოს ხდომას თუ დასწრები ხართ ოდესმე ცხეთაში. რატომ არ ქონიათ ინტერესი? არა. იმიტომ რომ არ ცალია. გამარჯობა. საკრებულოს ხდომას თუ დასწრები ხართ ოდესმე? აბა შეკარებოდი მაღაზიიდან რომ გავხდარ. მოწე უნდაგის ის არ ცალია ხო რა საკრებულო. თქვენ ახლა იცერეთ. ბატონო? იცერეთ ხო რა საუბარს? მე არ მინდა თქვენ იცერეთ ჩვენს საუბარს. ანუ უბრალოდ რომ მითხრა დასწრები ხართ თუ არა? თქვენთან საუბრის ჩაცეთ. მაქვს ამის უფლება? კარგი. ისეთები არ დასწრები ვარ, მაგრამ რა საჭირო ხა კამერა და ან უბრალოდ პასუხი რომ თქვა დასწრები ხართ თუ არა და თუ არა რატომ ანუ ინტერესია აქაური არა მიგეთავა არა რატომ ინტერესი არა გაქვს თუ საკრებულოს ხდომას თუ დასწრები ხართ მცხეთაში რატო ანუ ინტერესი არ გქონიათ თუ ინტერესი არ გქონიათ თუ გონიათ რომ უფლება არა გაქვს ჩვენ ვიგინდოთ, მე უნდა საკრებულოს ხელმოვაჩინო. დიახ. ხო. ჩვენ მოიქემ არა. დაზე დავესწრებია. პრობლემები არ უფლია ეს. გამარჯობა. საკრებულოს ხდომას თუ დასწრები ხართ? რატომ? აკცალ. მოსახლეობა. მადლობა. საკრებულოს ხდომას თუ დასწრები ხართ? აი, ძალიან ანუ უბრალოდ რომ მიპასუხო. მაგრამ ამას და მოიწონა მაგრამ. არა, არა. აა რატომ? რას ქია რატომ? ანუ ინტერესი არ გაქვს თუ გონიათ რომ არ შეიძლება. კრებულოს ხდომას თუ დასწრები ხართ ცხეთაში? აი ეს ბატონი გიუვა და სულ ვთქვი. საკრებულოს ეური იყო ერთი პერიოდი.